კიდევ ერთხელ მოდის თემებით შეგახსენებ თავს და დღეს ახალგაზრდა შემოქმედს დამწყებ დიზაინერს ნინი ჭელიძეს გავიცნობთ. ნინი, მოგესალმები. ძალიან საინტერესო კოლექცია, რომელიც მე უკვე ვნახე და თვალი შევავლე და შევაფასე. აი ეს სამოსი, რომელიც მიკი მაუსის თემაზე არის, ხო, ეს არის ერთ-ერთი ნაწილი, ასე ვთქვა, ეს არასრული არის კოლექციიდან წარმოდგენილი, მაგრამ სიამოვნებით მოვიცი. და უფრო დაწვრილებით, ახლა რომ გითხრა, რომ კოლექცია რა თემაზე იყო და როგორც ვთქვი, სადიპლომო ნამუშევრის ფარგლებში წარმოადგინე ეს კოლექცია. თავიდან სულ სხვა რაღაც გვინდოდა, რომ განგვეკეთებინა მე და ჩემ ხელმძღვანელს ნინო გალობლიშვილს, მაგრამ შევჩერდით ამ თემაზე. უფრო მინდოდა, რომ ყოფილიყო ესეთი სრული ფართე სტილის სამოსი და მინდოდა ძირითადად, რომ ყოფილიყო ზამთრის. თალ ზამთრის არ გამოვიდა, ცოტა შემოდგომისკენ მიდის ეს კოლექცია. ანუ სადიპლომო ჩვენება მოწონება დაიმსახურა ამ კოლექციამ და მომიწვია ფეშენ ვიქსზე. თბილისის ფეშენ ვიქსზე, როგორც ამ ახალი დამწყები დიზაინერი. სადაც მოვიპოვე მეორე ადგილი და ჟურნალ ნარგისში დაიბეჭდება ახლა ეს კოლექცია. და დიდი მადლობა მინდა მათაც გადაგხვდათ. დია, ფოტოსესიაც ჩატარდა. კიდე უფრო საინტერესო აქსესუარებით არის აღჭურვილი შენი კოლექცია, რომელიც მიკი მაუსს ეძღვნება, შეიძლება ასე ითქვას. ჩანთა უკვე აღნიშნე, რომ ჩემი ფავორიტია, თუმცა აი ქუძეც შემიძლია იგივე გავიმეორო, რომელიც არის ხის მასალისგან დამზადებული. ნებისმიერი თემისგან შეიძლება საინტერესო რაღაც გაკეთდეს. ეს რა თქმა უნდა, ეს კოლექცია ძალიან დიდი მუშაობის შემდეგ შეიქმნა. ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი ამაზე. ბევრი ასკიზები შეიქმნა. ეს ბაფთები, რომელიც ხის მასალა, მე ვფიქრობ, რომ ეხა წამოვიდა ტენდენცია, თქვათ, რომ ეს ხის ჩანთაც, თქვათ, მაგრამ აი ესეთი აქსესუარები, თქვათ, ხის ქუდი, რომელიც შეიძლება ესე ეფექტურად გამოიყენო ნებისმიერ თუნდაც ნაჭრის ქსოვილებისგან შექმნილ რაღაცა სამოსზე, ცოტა იშვიათი არის. შენი კოლექცია შეიძლება რომ იყოს გაყიდვაში, ხო, შემდეგ უკვე. ანუ ვისაც დაინტერესებს, სიამოვნებით შეუძლია ნინი ჭელიძისგან მიიღოს ეს შენაძენი. შეუძლიათ Facebook-ის გვერდზეც ნახონ. ფეხსაცმელიც უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომელიც ასევე ნინი ჭელიძის ბრენდი გახლავთ. ასევე მიკი მაუსზე არის ეს ბრენდი წარმოდგენილი. ძალიან ისეთი სადა ფორმის, რომელიც შეხამებული არის შენს კაბებთან, ხო? ნინი, რა არის შენ სამომავლო გეგმები და რა სპირდები, ვთქვათ, მომხმარებელს, პოტენციურ მომხმარებელს, პოტენციურ დამკვეთს, რომელიც შეიძლება შენი შექმნილი სამოსი ძალიან ისეთი მოყვარული გახდეს და ხშირი დამკვეთი. ანუ ვიწყებ ახლა ახალ კოლექციაზე მუშაობას. უფრო სწორად დაწყებული არის. წავლის გაგრძელებაც მინდა სამომავლოდ აუცილებლად და ვაპირებ. რიგდანაც მქონდა ისე მოწვევა ერთ-ერთ ბრენდთან მეთანამშრომლა. რომელი ბრენდი იყო ეს? ტანტი ქვია ბრენდს. მაღაზიის გახსნას ვაპირებ. ეხლა მალე თბილისში.